მეგობრებო, ეს არის ერთ-ერთი პაციენტის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიის სურათი. მინდა გაჩვენოთ თუ როგორ არის გადანაცვლებული პირველი და მეორე მალა. აი ეს არის პირველი მალის, ატლანტის განივი მორჩები, ეს არის მეორე მალა, ღერძმალა, რომელზეც დევს პირველი მალა. და არა მარტო პირველი და მეორე მალა, არამედ დანარჩენი მალებიც როგორ არის გადანაცვლებული სხეულის ცენტრალური ღერძიდან. და დააკვირდით თავის დგომას, აი თუ კარგად დააკვირდებით, თავი გადახრილია გვერდზე და შემოტრიალებულია მარცხნიდან მარჯვნივ. ზუსტად ასევე იქნება განთავსებული პირველი მალა ატლასი. პაციენტს აქვს ძლიერი კისრის და თავის ტკივილი და არც ერთი სიტყვა, ისევ და ისევ მინდა ეს აღვნიშნო, არც ერთი წინადადება ამ პრობლემასთან დაკავშირებით არ არის აღწერილი მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფიის დასკვნაში. პაციენტი გრძნობს თავს შესანიშნავად, ჩაუტარდა ატლასის კორექციის პროცედურა და მასაჟის 10 დღიანი კურსი. მოიხსნა კისრის არეში დაძაბულობა, ტკივილი და ასევე გადაცემითი თავის ტკივილებიც.